Დაპირისპირება ხელისუფლების შტოებს შორის, შუღლი ხელისუფლებასა და ეკლესიას შორის, დასავლელ პარტნიორებთან ურთიერთობის გაუარესება, საპროტესტო მუხტის აგორება, არეულობა, დესტაბილიზაციის სქემა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა გაშიფრა, მძიმე პროვოკაციის დროდ არჩევნების წინადღეები, შემსრულებლად კი პოლიტიკურ წრეებთან დაკავშირებული ჯგუფების სახელდება. Საგამოძიებო უწყების ინფორმაციით გეგმა ყალბი ვიდეო და აუდიო ჩანაწერების გავრცელება, რომელსაც გამავრცელებლები სუსიდან გაჟონილ ინფორმაციად გაასაღებენ. Სახელმწიფო უსაფრთხოების და მოქალაქეთა მშვიდობიანი თანაცხოვრების ინტერესებიდან გამომდინარე გსურს ვაცნობოთ საზოგადოებას, რომ მიღებული ინფორმაციით პოლიტიკურ წრეებთან დაკავშირებული ჯგუფები საქართველოში მოახლოვებული საპარლამენტო არჩევნების წინადღეებში გეგმავენ ხელოვნური ინტელექტის და სხვა თანამედროვე ტექნოლოგიების მეშვეობით დამონტაჟებული ფალსიფიცირებული ვიდეო და აუდიო ჩანაწერების გავრცელებას. აღნიშნულ ყალბ ჩანაწერებში იქნება გამოყენებული საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენელთა ხმები და ვიდეო გამოსახულება. აღნიშნული ყალბი ინფორმაციის გავრცელების მიზანი არის ხელისუფლების შტოებს შორის დაპირისპირების გამოწვევა, აგრეთვე ხელისუფლებასა და მართლმადიდებლურ ეკლესიას შორის შუღლის ჩაგდება და ხელისუფლებასა და დასავლელ პარტნიორებს შორის ურთიერთობის გაუარესება. ფალსიფიკაციის შედეგად მიღებული საინფორმაციო მასალის გამავრცელებლები მათ მიერ შექმნილ ყალბ ჩანაწერებს საზოგადოებას წარუდგენენ, როგორც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურიდან გაჟონილ ინფორმაციას და ვარაუდობენ, რომ აღნიშნული ქმედებით მოახდენენ ერთის მხრივ უწყების დისკრედიტაციას, ხოლო მეორის მხრივ დისონანსის შეტანა სახელისუფლებო შტოებს შორის. აღნიშნული პროვოკაციის მთავარ მიზანს კი წარმოადგენს საპროტესტო მუხტის ხელოვნურად შექმნა და აგორება, ქვეყანაში დესტაბილიზაციის კერების გაჩენა, რაც საბოლოოდ გამოყენებული იქნება პოლიტიკური მიზნებისთვის. ჩვენ ყურადღებით ვაკვირდებით აღნიშნული ჯგუფების საქმიანობას და ნებისმიერი კანონდარღვევის შემთხვევაში გატარებული იქნება კანონით გათვალისწინებული შესაბამისი ღონისძიებები. Vis interesepsia, წინასაარჩევნო პროცესში არეულობა, რთული ამოსაცნობი არ აღმოჩნდა ხელისუფლებისთვის. Პროვოკაციის ავტორ პოლიტიკურ წრეებთან დაკავშირებულ ჯგუფებში პრემიერ-მინისტრი ქვეყნისთვის არაკეთილ მოსურნე, რადიკალურ ოპოზიციას და მათ უცხოელ მფარველებს მოისაზრებს. Politicul ძალებზე საუბარი რომლებსაც არ უნდა ციგეთე ჩვენი ქვეყნისთვის, აქ საქმე ეხება როგორც ქვეყნის გარედან მოქმედ ძალებს, ასევე ქვეყნის შიგნით მოქმედ ძალებს, ანუ იგულისხმება რადიკალური ოპოზიცია და მათი უცხოელი მფარველები, თუმცა მე მგონია რომ ასეთ აქტებს ვერ ექნება ვერავითარი გავლენა არჩევნების შედეგებზე, მაგრამ კარგია რომ ჩვენი სახელმწიფო უწყებების, სახელმწიფო საერთოების სამსახური კონკრეტულად ისინი არიან ფხიზლად, რა თქმა უნდა განსაკუთრებული ყურადღებაა საჭირო იმისათვის, რომ ვერავინ ვერ შეძლოს ამ არჩევნებზე რაიმე ტიპის ნეგატიური გავლენის მოხდენა. რაც შეეხება თუ ვის ინტერესებში შედის საქართველოში წინასაარჩევნო პროცესების არასწორად წარმართვა, სიტუაციის არევა და მოსახლეობის ნებაზე ზემოქმედების მოხდენა, ვფიქრობ ეს ყველასათვის ცხადია და ეს არის რა თქმა უნდა რადიკალური ოპოზიცია და კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა. Მოსეულდნელ პროვოკაციებზე საუბრობენ საკანონმდებლო ხელისუფლებაში. პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით რადიკალებს და მათ მოკავშირე NGO-ებს უპრეცედენტოდ მშვიდი წინასაარჩევნო გარემო აშფოთებთ. შესაბამისად, ქვეყანაში არეულობას ყველანაირად შეეცდებიან, რადგან ისინი არა 26, არამედ 27 ოქტომბრისთვის ემზადებიან. ეს უპრეცედენტოდ მშვიდი წინასაარჩევნო გარემო, ოპოზიცია შფოთავს კიდევაც ამაზე, როგორც ვატყობთ, არის უპრეცედენტო მშვიდი წინასაარჩევნო გარემო და ეს დაადასტურა ეუთოოდირის ანგარიშმაც, რომელიც რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნდა. როგორც ჩანს, ეს იმედგაცრუება იყო ოპოზიციისთვის და მათთან დაკავშირებული არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის, ვინაიდან მათ სჭირდება, ისინი ემზადებიან სინამდვილეში არა არჩევნებისთვის, არამედ მეორე დღისთვის, იმისთვის, რომ არ აღიარონ ქართველი ხალხის არჩევანი და ამისთვის ცდილობენ სხვადასხვა გზით, ამისკენ ცდილობენ სხვადასხვა გზით მისვლას. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ჯდება ზუსტად ოპოზიციის დღის წესრიგში, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ ისინი აქცენტს აკეთებენ არა არჩევნებზე, ვინაიდან ხედავთ, რომ არც ველზე მუშაობენ, არც ამომრჩევალს არ ესაუბრებიან, თავიდან ბოლომდე აგებული აქვთ ყველაფერი, რომ მაქსიმალურად დაძაბონ სიტუაცია არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე და შემდეგ უკვე 26 ოქტომბრის საღამოდან ეცადონ, რომ რაც შეიძლება მეტი ხალხი გამოიყვანონ ქუჩაში. თუმცა ეს ყველაფერი ჩვენ ძალიან ბევრჯერ გვაქვს ნანახი და რა თქმა უნდა ამ ჯერზეც ამ ყველაფრის პრევენციას მოვახდენ. როდესაც კოლექტიურ ნაცმოძრაობაზე ვსაუბრობთ, ვსაუბრობთ ძალაზე, რომელიც
Arim dubda aravis, absolutura da, adamiani sicoțhle, matuis e cobrul statistica, metei araperi, absolutura. Politicul izala, romelis, dacă aveți bulico, rechetit, tașinebit, sipinzurit, grevit, destrucțit, am salis gan. Ola persoană vă lăudebudet. Zime provocații sunt stelubași ești-mit anilebi, braldebe psuar copen. Murik mam xilabam, radicalabit scobidan, ise gamoiqo anarom, represiebide sahamtipo usaptxobis samsakhuris gaukmebats kida anonses. Par mai interesat să scandalizeze. Mai mai interesat să scandalizeze. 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 Da, va ucve politicul poliției să încălă. Ești pirveli șemtxovar aris rudisat, ține sarcevno periodci, sahamtipo usaptxoebis samsakhuris mier, dagegmeli provokatsii sahkveta xteba. Amjeradats, sagamotsiebo uçqeba destabilizatsiis msurveli jgupebis sakmianobas quratghebit akvirdeba. Da mat, kanundarghovis șemtxoveshi, samartlebrebi reagirebis shesakhba aptkhileps.